დილამშვიდობისა ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები, ყოველდღიური პროგნოზები და ხანდახან პირდაპირი ჩართვებიც. დღეს თქვენთვის ესე იგი გავამზადე ორი დასტა, ტარო რაიდერი და ლენორმანი. თქვენ მიიღებთ დღის პროგნოზს. დღეს არის 16 სექტემბერი და აბა ვნახოთ 16 სექტემბერი თქვენთვის როგორი დღე იქნება? რას მოგიტანთ დღევანდელი დღე? რაც გაქვთ ჩაფიქრებული დღევანდელ დღეს, როგორ წარიმართება ის პროცესები? თქვენი ჯანმრთელობა როგორი იქნება? თქვენი პირადი ურთიერთობები როგორ ხედავს დღეს, დღევანდელ დღეს როგორ ხედავს ტარო? ქვენს პირად ურთიერთობებს ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. აბა ნახოთ. აგრეთვე კარიერა, ფინანსები, ეს თავისთავად. აბა ნახოთ. როგორ ხედავს ტარო რაიდერი დღევანდელ დღეს? თქვენი პირადი ურთიერთობები დღევანდელი დღიდან, დღის გადასახედიდან, როგორ ხედავს აბა ტარო თქვენი პირადი ურთიერთობა? დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ვერ შეგპირდებით, რომ ყველა ინფორმაცია რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. ჩემი არხი გამოწერილი აქვს 4500 ადამიანს უკვე და ცოტა მეტიც. და წარმოიდგინეთ ახლა ეს ინფორმაცია, შეუძლებელია, რომ აი ამ რაოდენობის ადამიანებზე რეზონირდეს პირდაპირ, ხო? ხო ხვდებით? ამიტომ თქვენ თვითონ მიხვდებით, რომელი წინადადებაც, რომელი ინფორმაციაც თქვენთან უფრო ახლოს არის, აი ეს ინფორმაცია იქნება თქვენთვის. არ შეგეშინდეთ, თუნდაც ნეგატიური ინფორმაცია ამოვიდეს, ეს იქნება მხოლოდ გაფრთხილება თქვენთვის, რომ რაღაცა მოცემულ მომენტში არ ინერვიულოთ, არ დაისტრესოთ, დეპრესიაში არ ჩავარდეთ, რომ იყოს თქვენთვის მოსალოდნელი, რომ აი ასეთი რაღაცა მოხდება, აი ეს სიტუაცია ასე წარიმართება, ეს პიროვნება ასე მოიქცევა და ასე შემდეგ. და რომ ჩვენ ასე გვაფრთხილებს. ესე იგი, პირადი ურთიერთობა. მოდით, სანამ გადავიდოდეთ შეკითხვებზე, სრაფი პასუხი ლენორმანისგან. როგორ ხედავს ლენორმანი დღევანდელ დღეს თქვენთვის? როგორ ხედავს ლენორმანი დღევანდელ დღეს თქვენთვის? აბა ვნახოთ. როგორ ხედავს თქვენ თვალწინ იჩეხება დასტა? რომ არი ფიქროთ, რომ აქ მე რაღაც ხელოვნურად ვდებ არკანებს და ასე შემდეგ და ვალამაზებ რაღაც ინფორმაციებს, არი ფიქროთ. საჯარო გაშლა და საკმაოდ გამჭვირვალე. აი ესე, როგორი იქნება თქვენი დღევანდელი დღე? მოემზადეთ შემოკარგებო ყველანაირი ინფორმაციისთვის. ყველანაირი ინფორმაცია თქვენ დაგეხმარება, თქვენ წაგადგებათ. როგორი იქნება დღევანდელი დღე? დღევანდელი დღე. ეს არის სტაბილურობა. სტაბილურობა, რაც აქამდე მოდის და დღესაც ესეა, მაგრამ საჭიროა რაღაცა სიახლეები, რაღაცა განახლების შეტანა. მოძველებული ურთიერთობები, მოძველებული საქმიანობები. გაქვთ პერსპექტივა, რომ რაღაცა სიახლეები შეიტანოთ. თუნდაც იმ ურთიერთობაში, თუნდაც იმ საქმიანობაში, თუნდაც აი ყველაფერში ეს არგანი არის მაგის ინფორმაცია, რომ გამოხვიდეთ აი რაღაცა მოძვე სიძველეებსკენ, დრო არის რომ რაღაც ახალი დაიწყოთ. რაღაც განახლების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში, განახლების პერიოდი. და ეს თქვენზეა დამოკიდებული ეს განახლება. მოდით ვნახოთ ახლა, რას ეხება ეს განახლება.
პირადი ურთიერთობები. პირადი ურთიერთობა, როგორ ხედავს ტარო? დღეს თქვენ ცხოვრებაში პირად ურთიერთობას. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. საჯარო გაშლა ტაროსი. ნახოთ აბა როგორ ხედავს. პირადი ურთიერთობა. აქ თქვენი პარტნიორი კმაყოფილია, მაგრამ არასულიერ დონეზე, არამედ ფიზიკურ დონეზე. თქვენთან მიმართებაში ის კმაყოფილია უფრო ფიზიკურ დონეზე. მომგესმით, სულიერებას მოკლებულია. აქედან გამოდინარე, მე მინდა იმის თქმა, რომ ეს ურთიერთობა, ამ ურთიერთობაში ძირითადად დომინირებს ფიზიკური ლტოლვა, ფიზიკური კმაყოფილება. მომგესმით? სულიერ ნაკლებად. აქ ჩანს თქვენი უკმაყოფილება, მაგრამ მინდა გითხრათ სულტყვილად. სულტყვილად დარდობთ თქვენ ამ ურთიერთობაზე. სულტყვილად ფიქრობთ თქვენ, რომ მას თქვენ არ უყარხართ, ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს პიროვნება თუ წავა თქვენი ცხოვრებიდან, ამაზე არც უნდა დაგწყდეთ გული. იმიტომ რომ ამ პიროვნებას არ აქვს ის სულიერი წვდომა, მგესმით, ამ ურთიერთობის მიმართ არ აქვს ის სულიერი წვდომა, რაც თქვენ გჭირდებათ. თქვენ გჭირდებათ უფრო სხვა ურთიერთობა. ამ პიროვნებას კი სხვა. ეს პიროვნება ღებულობს იმას, რაც უნდა. მას სხვა არ უნდა ამ ურთიერთობიდან, მაგრამ თქვენ ფიზიკურ ურთიერთობაზე მეტი გინდათ, რასაც ვერ ღებულობთ ამ პიროვნებიდან. მგესმით? ამიტომ თქვენ ვერ მიიღებთ ამ პიროვნებისგან იმას, რას თქვენ გინდათ და აი სულ გამუდმებული უკმაყოფილება გექნებათ. მომგესმით, გამუდმებული უკმაყოფილება. ხართ ფიზიკურად ერთად, მშვენივრად კარგად, მაგრამ სულიერება არ გაკმაყოფილებთ, აი ამ ურთიერთობიდან გამომდინარე. ამიტომ ეს დიდ დისკომფორტს გიქმნით. თქვენ ამ ურთიერთობიდან გამოდიხართ გამარჯვებული. აქ ჩანს და ეს გამარჯვება. ეხლა თქვენ თვითონ განსაჯეთ, როგორი იქნება ეს გამარჯვება. ჩემი აზრით, მაგალითად, მე გისურვებდით, რომ გამოხვიდეთ ამ ურთიერთობიდან, იმიტომ რომ ეს ურთიერთობა თქვენი არ არის. თქვენ სულიერების მაღალ დონეზე იმყოფებით. ეს პიროვნება კი სულიერების დაბალ დონეზე იმყოფება. ის რჩება ხორციელ დონეზე, მიწიერ დონეზე. თქვენ უფრო მეტის მოთხოვნილება გაქვთ, სულიერების მოთხოვნილება გაქვთ, რასაც ვერ გაძლევთ ეს პიროვნება. ამიტომ თქვენ უნდა გამოხვიდეთ ამ ურთიერთობიდან. თქვენ გამარჯვებული ხართ, გამარჯვებული გამოხვალთ ამ ურთიერთობიდან. თქვენ მოიშორებთ აი ამ პიროვნებას და მოდით ვნახოთ აბა თქვენი პირადი ურთიერთობა, პირადი ცხოვრება, როგორ წარიმართება აი ამ თქვენი სულიერი მოთხოვნილებების ფონზე. აბა ვნახოთ. რაღაცა გარკვეული პერიოდი გექნებათ, ცოტა იცით როგორი? რაღაც გაურკვევლობაში იქნებით, მაგრამ ეს უკვე ცდება, ხო გეუბნებით? დღევანდელ დღეს ცდება, მაგრამ დღეს როგორც ხედავთ ტარო, აი ეს არის. აი თქვენი ინტუიცია ჩანს აქ და ძალიან კარგად განვითარებული ინტუიცია. და თქვენ ხვდებით, რომ ეს ურთიერთობა არ გამოგადგებოდათ. და აი ესეც ესე გამარჯვებული გრძნობთ, თანდათანობით მიხვდებით თქვენ, რომ გამოხვალთ ამ ურთიერთობიდან. თქვენი თავის კმაყოფილი იქნებით. ხომ გესმით? თქვენი თავის კმაყოფილი. Ну, ეს ინფორმაცია უკვე გაცდა დღევანდელ დღეს. შემდეგ გადავიდეთ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. დღევანდელი დღის კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, თქვენი საქმიანობა. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. შენიერი გამოცდილება გაქვთ, შენიერი ცოდნა გაქვთ.
ხელში ეჭერთ რაღაც ერთიან დიდ თანხას, ჩანს ამისი პერსპექტივა, რაღაცა დაწყება ჩანს ახალი საქმის წარმატებული დაწყება და თქვენი გეგმები, რაღაცა მიზნები, რომელიც რაღაცა ოცნებაშია ჯერჯერობით, განუხორციელებელია. ამის განხორციელებას აპირებთ და რაშიც გიწყობთ ხელს, აი ეს მონეტის ტუზი, ახალი საქმის დაწყება. ნახოთ აბა როგორი პერსპექტივით წარიმართება თქვენი ახალი საქმე. აი ნახეთ მიზნის მიღწევა. დასახული მიზნის მიღწევა. აი ესეც ესე, მშვენიერი ინფორმაცია, მშვენიერი. ეს კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, მათვის ვინც, ვისაც ახალი დაწყებული აქვს საქმე, ან უნდა რომ ახლა დაიწყოს. ჯანმრთელობა დღევანდელი დღისთვის. როგორ გამოიყურება თქვენი ჯანმრთელობა? აბა ნახოთ. როგორ გამოიყურება თქვენი ჯანმრთელობა? შენივრად. გაყოფილი ხართ თქვენ. ცოტა რაღაც ფიქრები გაქვთ ამასთან დაკავშირებით. ვცდილობთ თქვენს ჯანმრთელობაზე და ის ძალიან კარგი. ცოდნას იღრმავებთ. შენიერია. ზოგ საერთოდ არ აინტერესებს ესა თავისი ჯანმრთელობა. ხო, მოკლედ აი ეს ყოველდღიური დღევანდელი დღის ინფორმაცია არის ასეთი. თქვენი კმაყოფილება და ზრუნვა თქვენს ჯანმრთელობაზე. შენიერია. ასე გააგრძელეთ. შემდეგ, აი ჩანაფიქრი, ჩაფიქრებული სიტუაცია, რასაც თქვენ გეგმავთ დღეს. როგორ წარიმართება? ეს კონკრეტული ადამიანი იქნება თუ საქმე იქნება თუ რაც იქნება? მოდით აბა კონკრეტულ ადამიანთან, აი რაღაცა დაგეგმილი სიტუაცია, როგორ წარიმართება, ვნახოთ აბა დღეს თქვენთვის. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. კონკრეტულ ადამიანთან ჩაფიქრებული სიტუაცია, როგორ განვითარდება? თქვენი ფიქრები და თქვენი ემოციები ჩანს ამ პიროვნებასთან დაკავშირებით და აგრეთვე გზას ეძებთ, გზას, რომ როგორ მიუდგეთ, როგორ მოერგოთ, როგორ დაელაპარაკოთ, როგორ გაესაუბროთ. ახს ურთიერთობის გაუმჯობესების მცდელობა გაქვთ თითქოს. სიტუაციის გამოსწორების მცდელობაზე ფიქრობთ. ეს რაც შეეხება კონკრეტულ ადამიანს. ეხლა ვნახოთ კარიერა, ბიზნესი. ჩაფიქრებული სიტუაცია კარიერასთან, ფინანსებთან და ბიზნესთან დაკავშირებით. შენიერი, ყველაფერს კარგად, ძალიან კარგად მართავთ თქვენს ბიზნესს, თქვენს ფინანსებს. აი, იცით როგორ აკონტროლებთ? აი ძალიან კარგად. ამისთვის თქვენ გაქვთ გამოცდილებას და ცოდნაც. უკვე იმდენი გაქვთ აკეთებული, რომ თქვენ უკვე მოსავალს ელოდებით. აი ამ არკანის მიხედვით პირდაპირ რომ გავშიფრო ეს არკანი. მოსავალს ელოდებით, უკვე შედეგს ელოდებით. შედეგს, უკვე დრო არის, რომ შედეგი მიიღოთ. ხო, აი ესეთი იყო ერთი დღის პროგნოზი და დაგავიწყდა ეს ჩვენი ლენორმანიც. აბა რა სიტყვის ლენორმანიც, თავისი კეთილის სურვილები, როგორია დღევანდელი დღისთვის, დღის იღბლიანი არკანები. აბა ვნახოთ როგორი იქნება დღის იღბლიანი არკანები. აბა ვნახოთ. შვენიერი, ნახეთ. სოციუმში ურთიერთობა, ხალხთან ურთიერთობა, ხალხთან დგომა, წარმატება არა მარტო ეხლა, არამედ კიდევ გელოდებათ თქვენ წარმატება. ხო, აი ესეთი იყო, შეიძლება ითქვას, აი ძალიან ძალიან კარგი მშვიდობიანი დღის არკანი.
აი ესეთი იყო პროგნოზი ტარო რაიდერიდან და ლენორმანისგან. გამოიწერეთ ტარო სარხი, რომ არ გამოგჩნდეთ აი ესეთი ყოველდღიური ტარო საჯარო გაშლები, პროგნოზები, ინფორმაციები, ამ ინფორმაციებით თქვენ იქნებით შეიარაღებული და ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ იქნებით უკვე გაფრთხილებული. გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას. არ დაგავიწყდეთ მადლიერების გამოხატვა ვიდეოს ქვემოთ, აი ამ მშვენიერი ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამცემისთვის, ჩემთვისაც, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის განვითარებისთვის. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისმფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.